იმ ფერი ილანძღებოდა ქალი ტელეფონში. ვინც ხას დეერეკა პირადზე. და რაია მერე? დედა, რაები არ უთხრა ხურით გუგონებელი. ქალმა, ქალმა, დედა. აგინა პირდაპირ? რა არა გინა და რა სიტყვები არ უთხრა და. ქალმა. ქალმა. ქალმა ქალობითე პროსტა რა ფერნა ენა რა ფერნა მეიბრუნო, მაგ ფერით ვილწი სიტყვები რა ფერნა. რატომ να მიწერო? რატომ να დურეკო აბა პირადზე ქალს? უშნოები. და ამ ქალმა გაρα. იმაზე რომ პირდაპირ შევხვდე რა თქმა უნდა ურով ჩავარტყამ არამ კი ტელეფონით. ამ ქალს დოურეკეს? ქალსო, ვინც ხამ დურეკა, მე რა ვიცი ვინ დურეკა. უძელურები. გაბრაზდა მეთქი. აბა არ გაბრაზდებოდა ქალიო. არა კაცმა ნახა. საში იყო დურეკა? ჯო. აბა რაფერ დურეკა და პირადზე. და ამანაც კაროჩე ამოდო და ამოდო რა. კაცი ჰყავდა და შვილები ჰყავდა და ოჯახის რა უნდოდა ეგ გასაშიშებელს ის რა უნდოდა? ამოდო? ქალმა ამოდო. ამოდო რომ ესე იგი გული მეუფხარი. ძალიან კაია. უძელები და ბატონო. მაგრამ რამდენი ოჯახი ვიდაანგრიე შენ იცი? რამდენი? მე? მე შენ რა ვიცი? არა, რამდენი ოჯახები დაანგრიეს, ო, მიწერეს ამ ფრად, იმ ფრად და კაცმა კაცი რეიჯერებს, იმა კი არ გამეიძიებს. უჭკუო კაცი გვერდში არც უნდა ყავდეს ისე. ო. წესით. ჭკუა თუ არა? ო, ნახა კაცმა და პატიოსანი ქალი გაშვა და დაანგრია ოჯახი. ვინც ღამ წაჩხლაკნა რაცხა ისქნა დინახა კაცმა მართალი ეგონა და უფიცე და უმტკიცე შენ კაც ახლა. ვერ დააჯერებ, რაღაცა დააჯერებ. ო, არ დაიჯერებსო და დაინგრევა ოჯახი. და იმიტომ არ ალიეს ტელეფონები კაი. ტელეფონები კაი ახლა შენ არ მისწერო თუ შენ თუ მისწერ? იმ ქალს არც მიწერილი ქონდა, არც მოწერილი ოჯახის ქალი. ვინც ხან? შვილები ყავდა, კაციც ყავდა, ყველაფერი. შენ რა იცი მაგ ადამიანის შესახებ? ვიცი მე ხომ ჩანდა. მე კი მართლა მითხრა რომ აქ მე ამან დავამტვრევ ტელეფონს. მე ვიჩქო არ მაქვს. შენ თუ არ დაგანდრია, ტალანტის? ისე რომ ამოგივარდები, მოდამ მოგძენძ. მაგა ნერვები უნდა. მე იმ ქალ არ ვამტყუნებ.